Srulia Tsakartvelos Katolikos Patriarkma, Tsxeta Tbilisis Mtavarepiskoposma da Bichvintisa da Tskhum Abkhazetis Mitropolitma, Utsmindesma da Unetarisma, Ilia Meorem, Israelis Momavlis Liderebis Skolis Mastavleebs Umaspinzla. Shekhvedra Sapatriarko Rezidentsiashi Shedga. Sakartvelos Eklesiis Metaurma Stumrebi Dalotsa da Mat Liderobis Mnishnolobaze Esaubra. Tavis Mkhrev Akhalgazrdebma Sakartvelos Eklesiis Sajatmkhrobels Maspinzlobistvis Madloba Gadaukhades da Matvis Saintereso Sakitkhebze Kitkhvebi Dausves. Katolikos Patriark გახდებით ლიდერობა ეს არ არის მარტო უფროსობა უფროსად მოქმედი ლიდერობა არის დიდი ნიჭი და სწორი მიმართულება თქვენ უნდა უთხრათ თქვენს თავს მე უნდა გავხდე ლიდერი ლიდერი ოჯახშიც ლიდერია სამსახურშიც ლიდერია. Მაგრამ სხვა ხალხი არც უნდა გრძნობდეს შენს ლიდერობას. Ადამიანებს შორის შენ უნდა იყო მეგობარი და ძმა. Აი ძველი რომაელები ამბობდნენ დრონი იცვლებიან და ჩვენც ვიცვლებით მასთან ერთად. Ლიდერი სნიჭი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ გრძნობს დროს და დროის მიხედვით მოქმედებს. Უპირველეს ყოვლისა თავის სამშობლოსათვის, სულიერობისათვის. Ასე რომ დიდი მისია გეოდება თქვენ. თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ებრაელები არის რჩეული ერისთვისაგან. Მაგრამ ამავე დროს ეს არ უნდა გაძლევდეთ იმის სურვილს, რომ თქვენ იბატონოთ სხვებზე. Ასე რომ დიდი პასუხისმგებლობა დაგეკისრება თქვენ. Ყოველმა თქვენთაგანმა, ყოველმა ადამიანმა უნდა უთხრას თავის თავს. Მე უნდა ვემსახურო ღმერთს და სამშობლოს. Ხო და ლიდერობა ძალიან რთულია. Ლიდერი შეიძლება გახდე, მაგრამ ლიდერობა უნდა შეინარჩუნო. Მე მახსენდება ჩემი სტუდენტობის წლები და ვსწავლობდი რუსეთში, სასულიერო სემინარიაში და აკადემიაში და რვა წლის განმავლობაში მე ვიყავი პირველი. Ასე რომ თქვენ ეს უნდა შეაგონოთ თქვენს თავს, რომ თქვენ უნდა იყოთ პირველი. ზოგი უფრო მორწმუნეა, დღესასწაულებზე მოდიან, ზოგი ნაკლებად. Ахелек поход. Ერთმა ჭკვიანმა ებრაელმა ჰქონდა ასეთი გამოთქმა. Айа омер. Чен შეიძლება დაგარგო ფული. Ата я хол леабет кесеф? Ан სიმდიდრე. Оше? Чен араფერი არ დაგიკარგავს. მეორე ავადმყოფმა შეიძლება დაგარგოს ჯანმრთელობა, მაგრამ ცოცხალი დარჩეს. აბალი ხიოთ ხარ. მაგრამ შენ თუ დაკარგე ღვთისმსხავობა, ღვთისმადლი. ბრახა შელ ელოიმ. შენ ყველაფერი დაკარგული გა. ატაი ვსატა ქორ. აი მე გისურვებთ, რომ არ დაკარგოთ ღვთისმსხავობა და ღვთისმადლი. Სხვა ერებმა უნდა აიღონ მაგალითი ჩვენს ურთიერთობაზე. Ერთმა ებრაელმა თქვა,
რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც არ ყოფილა ანტისემიტიზმი. დღეს ძმური ურთიერთობა გვაქვს, ერთი პირობები, ერთი პრობლემები. გარი მეოტო კეილა იმოტო ბეაიოთ. მაგრამ ღვთის მადლით და ღვთის დახმარებით ჩვენ დავძლევთ ამ პრობლემას. ებრაელებს აქვთ წესი დღეში ხუთჯერ ლოცულობენ. მე რომ ვიყავი ისრაელში, შეიძლება არეც? მე უთხარი სახელმწიფოს წარმომადგენლებს. თქვი ლოცულობთ ხუთჯერ, მაგრამ უნდა ილოცოთ შვიდჯერ, იმიტომ რომ დავით მეფეს აქვს შვიდჯერ გახებდე შენ უფალო. ეს დაივიწყეს ებრაელებმა და უნდა გაიხსენა. ყოველ ადამიანში უნდა ვგრძნობდეთ ძმას. בכל בן אדם אנחנו צריכים להרגיש אח. ყოველი ადამიანი არის ქონე იმ უკვდავი სულისა, რომელიც ყოველ ადამიანს გააჩნია. ყოველ ადამიანს სჭირდება მშვიდობა, საჭმელი, სასმელი, პირობები და ეს უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენ უნდა დაენახოთ გაჭირვებული ადამიანის პრობლემები. თუ თქვენ დაეხმარებით გაჭირვებულებს, ღმერთი დაგეხმარება თქვენ. ისრაელი არის წმინდა მიწა. არ უნდა შეეჩიოს ადამიანი ამ სიწმინდეს. მუდამ უნდა ახსოვდეს, რომ ის წმინდა ადგილზეა. გახსოვთ, ბიბლიაში არის: გაიხადე, შენი ფეხსაცმელიო, რადგან მიწა, რომელსაც შეძახარ, წმინდა არის. ასე რომ ეს უნდა გახსოვდეთ. ხასიათი ქართული. ჩვენ დროსა რაღაცას ვაკეთებთ, გულით ვაკეთებთ. მაგრამ მე არ შემიძლიათ ხო რომ ჩვენ უკეთესად ლოცულობთ. ჩვენი მეზობლებიც ძალიან მორწმუნეები. გამ შხენიმ შეხენ. რუსეთი. გამ რუსია. სომხეთი. გამ ამენი. გამ აზერბაიჯანი. 15 יחסים תשנו על זה დამოუკიდებელი მართლმადიდებელი ეკლესია არსებობს. ერთ-ერთი მათგანი არის იერუსალიმის საპატრიარქო. ეხლა პატრიარქია იერუსალაიმ კონსტანტინოპოლისა. კონსტანტინოპოლი შეზე ალექსანდრიის. ალექსანდრია შეზეოფიის. შეზე აფრიკა ვერიცრაიმ. იერუსალიმ შეზე სურია და ლევანონ. რუსეთისა, რუსია, საქართველოს, გეორგია, სერბეთისა, სერბია, რუმინეთი, რომანია, უნგარეთი, უნგარია, კვიპროსი, კაპრისი, აიდი შაგრი, საბერძნეთი, იავან, პოლონეთი, პოლანია, ჩეხოსლოვაკია, ჩეხია და სლოვაკია, და ამერიკა. მე არცოთა ბრიტი. და ბოლოს მე მაქვს თხოვნა თქვენთან. როცა ჩახვალთ ისრაელში. დახსერო ბაარეთ. იერუსალიმში. ილოცეთ პატრიარქი ილიასთვის. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, მომავლის ლიდერთა სკოლის მოსწავლეები საქართველოში პირველად ჩამოვიდნენ. მოზარდები ვიზიტის ფარგლებში ქვეყნის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდებიან. წელს შეარჩიეს საქართველო. და რატომ არის მნიშვნელოვანი? ერთი, როდესაც ისრაელის სახელმწიფო უკეთებს ორგანიზებას თან ბავშვების ვიზიტისას, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო მათთვის უსაფრთხო ქვეყანაა. ეს ერთი და მთავარი ისრაელისთვის, ხო? მეორე, საქართველო მნიშვნელოვანი ქვეყანაა, რომ
ბავშვებმა მიიღონ ადგილზე განათლება და ცოდნა ქვეყანაში, ამა თუ იმ ქვეყანაში ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმირების, ასევე პარლამენტის მუშაობის, აღმასრულებელი ხელისუფლების მუშაობის და საერთოდ ზოგად საზოგადოების შესახებ. ასეთივე კურსები კათოლიკოს პატრიარქის ფონდში ჩვენ გვაქვს, უკვე მიმდინარეობს, წელიწადზე მეტი არის, ორგანიზაცია World Vision-ის დახმარებით, სამი არის თბილისში საპილოტე და ერთი არის კახეთის რეგიონში, გურჯაანის რაიონში. ვფიქრობ, ამ შეხვედრამ ჩვენი ურთიერთობები კიდევ უფრო განამტკიცა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ძალიან საინტერესო შეხვედრა გვქონდა და ბევრ რამეზე დაგვაფიქრა. ეს შეხვედრა ჩვენთვის შთაგონების წყარო გახდება. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, დეკანოს გიორგი მამალაძის ოჯახის წევრები მიიღო. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. როგორც აუდიენციის დასრულების შემდეგ სასულიერო პირის ძმამ, თორნიკე მამალაძემ მედიის წარმომადგენლებს განუცხადა, საუბარს წმინდა სინოდის წევრები და სხვა სასულიერო პირები ესწრებოდნენ. მისივე განმარტებით შეხვედრამ პოზიტიურად ჩაიარა, თუმცა საკუთარი აზრის დაფიქსირების მცდელობისას მას რამდენიმე სასულიერო პირმა საუბარი შეაწყვეტინა. თორნიკე მამალაძის თქმით, საქართველოს ეკლესიის საჭადმყოფელმა დეკანოს გიორგი მამალაძის შესახებ დადებითად ისაუბრა და ბრძანა, რომ აღნიშნული ფაქტი საქართველოს ეკლესიის დისკრედიტაციას ემსახურება. შეხვედრაზე ბრალდებული სასულიერო პირის ზიარებისა და მასთან სხვა სასულიერო პირების შესვლის საკითხიც განიხილეს. ჩვენს შეხვედრას შევაფასებდი დადებითად, რადგანაც უწმინდესმა ბოლომდე მოგვისმინა, მიუხედავად იმისა, რომ მეუფე მამა დავით ჭინჭარაული ცდილობდა თითოეულ ჩემი საუბარი შეეწვიტა და ჩაეკვეხებინა კითხვები, გაეწვიტა ჩემი საუბარი პატრიარქთან, რაზეც მე კატეგორიულად ვეუბნებოდი, რომ მე პატრიარქთან საუბარი მსურდა პირადად. ყოველი ჩემი ახალი წამოწებული თემა ცდილობდნენ, რომ ასე რომ ვთქვათ, შეეწვიტათ, ცდილობდა მამა დავით ჭინჭარაული, მოდიოდა ჩემ ზურგს უკან და ხელსაცმადებდა და რატომღაც მიჭერდა და მეუბნებოდა, რომ ყველაფერი კარგად იქნებაო. ჩვენი საუბარი ყველაფერი უწმინდესთან იწერებოდა. გამომდინარე იქედა, რომ ამბობდე, რომ გახვალთ და შემდეგ ტყუილისი ტყუილს, ჩვენ ტყუილის თმა გვჭირდება. პატრიარქმა მოგესწნებათ, როგორც გერმანიდან ჩამობზანების შემდეგ დააფიქსირა ისევის პოზიცია და თქვა, რომ მე მამა გიორგისგან არასდროს გამიგია ცუდიო და ეს ყველაფერი არის საქართველოს დისკრედიტაციის საქმე, მიმართული არის მამა გიორგის დაჭერა საქართველოს დისკრედიტაციისაკენ. აქედან გამომდინარე პატრიარქის საუბარსაც ცდილობდნენ შეეწყვიტათ და სიტყვას აწყვეტინებდნენ, რაზეც ჩვენი მხრიდან იყო ყოველთვის, რომ ვეუბნებოდით გვადრობეთ საუბარი, რადგან დიდი ხანი ველოდებოდით. პატრიარქმა დაგულოცა, პატრიარქმა მოგვისმინა თითოეული ჩვენი ინფორმაცია მოისმინა და ბევრ, ასე რომ ვთქვათ, ბევრ თემებთან ჰქონდა საუბარი. პატრიარქმა ერთადერთი ჩემი ინტერვიუ გამახსენა, რომელიც ასავალ დასავალში დაიბეჭდა. ამის მეტი უწმინდეს არაფერი არ შეუკითხია, არაფერი არ უკითხავს ჩემს ინტერვიუებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ როგორც მითხრეს საპატრიარქოში და როგორც დამსწრეს საზოგადოება მითხრა, მეუფე იაკობმა მითხრა, რომ პატრიარქი სულ ინფორმაციას ფლობს, რაზეც მე დავეჭდი იქედან გამომდინარე, რომ მან პატრიარქმა არც ერთი კითხვა არ დამისვა ჩემს ინტერვიუებთან გამომდინარე, არ დამისვა ეს კითხვა, რომ რატომ მე ვადებ პირდაპირ მეუფე იაკობს ხელს და რატომ შევენათ ეთბაშვილს, ასეთი კითხვა არ გაშენია. აქედან გამომდინარე მე ისევ ჩემს პოზიციაზე ვდგავარ, რომ პატრიარქი, ასე რომ ვთქვათ, სრულ ინფორმაციას არ ფლობს. ჩვენ მოვითხოვეთ მამა გიორგის ზიარება, მოვითხოვეთ, რომელიც ითხოვდა მამა გიორგი 4 თვის განმავლობაში, რაზეც პატრიარქს სურდა რაღაცის თქმა და ისევ მამა დავით ჭინჭარაულმა გააწვეტია და ასე გითხრა, რომ პატრიარქმა დაგვავალა მე და მამა კახაბერს ბობოყაჩი დაგვაბარა, რომ მამა გიორგი ვაზიაროთ და შევართო. მე ამასთან დაკავშირებით უთხარი, რომ მამა გიორგი დღეს დაგუშინ კი არ ითხოვდა 4 თვის განმავლობაში ითხოვდა, რაზეც უწმინდესი ჩუმად იყო იმით იქედან გამომდინარე, რომ მან ის ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ამ ზიარებასთან დაკავშირებითაც არ ფლობდა ინფორმაციას და ამ აქედან გამომდინარე ცდილობდა მამა დავით ჭინჭარაული, რომ სიტყვა ჩაეკვეხებინა, რომ ხვალზე შევართო მე და მამა კახაბერ და ვაზიარებთ. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ პატრიარქისთვის არ გვეთქვა, რომ 4 თვე ითხოვს მამა გიორგი ზიარებას.
აღნიშნული შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა დეკანოზმა მიქაელ ბოტკოველმა შეაფასა. Როგორც სასულიერო პირმა ჟურნალისტებს განუმარტა, საქართველოს ეკლესიის მეთაური აღნიშნულ საქმეს კარგად იცნობს. მისივე განცხადებით დეკანოზ გიორგი მამალაძეს, არქიმანდრიტი დავით ჯინჯარაული და დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი მომავალი კვირის დასაწყისში მოინახულებენ. რაც შეეხება სასულიერო პირის ზიარების საკითხს, ეს თემა ჯერ გადაწყვეტილი არ არის. დეკანოზმა მიქაელ ბოტკოველმა თორნიკე მამალაძის განცხადებასაც უპასუხა. Მისი თქმით, სასულიერო პირები მას საუბარს კი არ აწყვეტინებდნენ, მხოლოდ განმარტებებს აძლევდნენ. Როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა მედიის წარმომადგენლებს განუმარტა, შეხვედრის ჩაწერა მიმდინარეობდა და აუცილებლობის შემთხვევაში საზოგადოებისთვის ჩანაწერის სრული ვერსია გახდება ცნობილი. Მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში შეხვედრას პოზიტიური ხასიათი ჰქონდა. Ეს შეხვედრა ალბათ უნდა გამართულიყო, რადგანაც ოჯახის წევრებს რატომღაც ჰქონდათ ასეთი წარმოდგენა, რომ თითქოს და მისი უწმინდესობა არ იყო ინფორმირებული იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც მამა გიორგისთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ისინი თვითონ დარწმუნდნენ, რომ პატრიარქი ძალიან კარგად ერკვევა, დეტალებშიც კი ნიუანსები იცის მან, ოღონდ ვიცით იმდენი, რამდენიც იცის საზოგადოება. ჩვენ სხვა შემხებლობა და სხვა ინფორმაციები არ საიდან არ მოგდის. აქედან გამომდინარე, ჩვენ აბსოლუტურად მისმა უწმიდესობამ აბსოლუტურად სამართლიანად ბრძანა, რომ ჩვენ ყველა უნდა დაველოდოთ გამოძიებას და გამოძიების შედეგი რაც იქნება, ის უნდა იყოს მისაღები. მამა დავითი ჩინჯარაული ესწრებოდა შეხვედრას, მან რამდენჯერმე ითხოვა სიტყვა და მან აუხსნა მათ ჰქონდათ ასეთი შეკითხვა, რომ რატომ არ შედიან სასულიერო პირები მამა გიორგის მოსანახულებლად. მამა დავით ჩინჯარაულს ორჯერ თუ სამჯერ მოუწია გამეორება ერთი და იგივე ტექსტის, რომ ის და მამა კახაბერი უახლოეს დღეებში შეძლებენ და მოინახულებენ მამა გიორგის. აი ეს იყო მამა დავითი ჩინჯარაულის იქ გამოჩენის მიზეზი. მე მისთვის საუბარი არ შემიწყვეტიებია, უბრალოდ მე მას მოუწოდე, რომ შეხვედრას ესწრებოდა კათოლიკოს პატრიარქის კორეპისკოპოსი მეუფე იაკობი, რომელსაც საერთოდ არაფერი არ უთქავს და რატოღაც მამალაძე მასაც ახსენებდა, რომ ის ერეოდა ამ საუბრებში. მოკლედ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ ერთი იგივე ფაქტის და მოვლენის მომსწრე ორი ადამიანი ყოველთვის სხვადასხვანაირად გამოიტანს იქიდან ინფორმაციას. ეს მათი ინტერპრეტაციებია, რასაც ისინი საუბრობენ. პროფესორეთ მამა გიორგის ძმა რასაც საუბრობს. ეს მისი ხედვა და მისი ინტერპრეტაციებია. მე მოგახსენეთ, ამიტომაც ხდებოდა ჩაწერა, როგორც უკვე გითხარით და თუ ამისი აუცილებლობა იქნება, ჩვენ სრულ ქრონომეტრს გამოვაქვეყნებთ აი ამ შეხვედრის და თქვენ თვითონ დარწმუნდებით, როგორ კარგად ერკვევა მისი უწმინდესობა სიტუაციაში და რატომღაც თორნიკე მამალაძე ისევ ცდილობს, რომ თქვას, რომ მისი უწმინდესობა რაღაც ინფორმაციის ნაკლებობას განიცდის. მისმა უწმინდესობამ ბრძანა მაშინაც და ახლაც იგივე პოზიციას აფიქსირებს. მისთვის იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ეს, რა თქმა უნდა, ასე თქვა მისმა უწმინდესობამ და ამის თქმა არ შეიძლება. ის კარგად იცნობდა მამა გიორგის და ის რომ ის დააკავეს, მისთვის იყო უდიდესი მოულოდნელობა. ისე როგორც მისი უწმინდესობისთვის, ისე მთლიანად საქართველოს საპატრიარქოსთვის, ალბათ ნებისმიერი ჩვენთაგანისათვის, ის რა ბრალიც აქვს აყენებული მამა გიორგი მამალაძეს. მისმა უწმინდესობამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ჩვენ არა ვართ დაინტერესებული მხარე, ჩვენ ველოდებით მხოლოდ და მხოლოდ ობიექტურ სიმართლეს, რომ გამოძიებამ დაადოს სიმართლე თუ რა პროცესებს ჰქონდა ადგილი და რა მზადდებოდა მისი უწმინდესობის წინააღმდეგ. ალბათ ის შეიძლება შეიცვალოს, რომ მამა გიორგის ოჯახი დარწმუნდება, რომ მის მიმართ აქ ტენდენციურად განწყობილი არავინ არაა. ყველა ველოდებით სიმართლის დადგენას და არანაირი ბარიერები უწმინდესთან ურთიერთობების არ არსებობს. ადამიანებმა უნდა გამოიჩინონ კორექტულობა, უნდა მიხვდნენ, რომ ისინი იმყოფებიან საქართველოს საპატრიარქოში და ულტიმატუმის ენაზე არ უნდა ესაუბრებოდნენ საქართველოს საპატრიარქოს და მითუმეტეს მის უწმინდესობას. ზიარების საკითხთან დაკავშირებით ეს არის მდელთავრის გადასაწყვეტი საკითხი და ჩვენ უნდა მივეჩიოთ და ვისწავლოთ საეკლესიო წესები, რომ ადამიანს, როდესაც აქვს წაყენებული მძიმე ბრალი, მისი ზიარება არ შეიძლება, სანამ არ დადგინდება ამ ადამიანს მიუძღვის თუ არა რაიმე საქმეში ბრალეულობა. როგორ შეიძლება ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს
cigaretis moțevaze, da, kidev, sho, ai se tu mnișnulo, sakit hebze, epidemia s-o adept, sa eclesio sa celeb s-uc adept, da, adamien sa stache nebuli brali, da, se ce-am tkova și adamien i-i tkova ziarebas. Sul minimum, unda dat gindes rașiari sakvi, da, mi șem te calvat gadat hdeva, mama Georgi ziarebi sakit. Sa sul iero pireb mamo i nahules, Gushin, mama Georgi, Gushin, sinu profesor, cihis moțgar, mama Iacob Ciocin, zembo i nahulaigi, da, am o mama valor sam dreși, mas voi nahuleps, mama David Cinciara Ulta, mama Kahaber Gogotișul. Mi s-a auzit de sobă, mas eti da oleba mițamat. Mama David Cinciara Ulta, mama Kahaber, rodișul, mama Sarsibitim Nișnolo Bara, se schine ba dreș, hoali sini arședia, nimistis ro, mama o aziarul. I sin ședia, nu brolot, tura i mi-a acusat kmeli, e sasul europirebi, arse sargeblobem patriarchis magalin dobit, da, am sasul europirebs. Actul pleva musilebaro, mama Georgi scan gamoita, nu am bavi, risc ma sapirem, mama Georgi, dar atunci unda ma suc mizestan șehodra, e saris mizezi, riscul sa sunt deșeu de sesori sa sulieropiri mastan. Deganos Mikhail Botkovilma განცხადება გააკეთა mama Nicolas Makarashvilis შესახებაც. Როგორც კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა განაცხადა, mama Nicolas Makarashvilis მღვდელმსახურება უკვე 20 წელია შეჩერებული აქვს. Mama Nicolas, თითქმის 2000 წელია შეჩერებულია მღვდელმოქმედება. Ის ცხოვრობდა შვიდად, წყნარად, მას ეკონტაქტებოდნენ ადამიანები, რომლებიც მისი, როდესაც მას მღვდელმოქმედება ჰქონდა, იმყოფებოდნენ მასთან ერთად და არანაირი პრობლემა არ შექმნილა და მამა ნიკოლოზის საკითხი არასდროს არ ყოფილა მსჯელობის საგანი. Რაც მამა ნიკოლოზთან დაკავშირებით გაჩნდა კითხვის ნიშნები, იმასთან დაკავშირებით, რომ ამადმენმა ჩაიდინა დანაშაული, როდესაც ლიფტში, ლიფტის შეჭედვა დაიწყო და იქ მას ერთი კონკრეტული მოქალაქე შეეპასუხა და მას მან შეურაცხყოფა მიაყენა. Ამის შემდეგ ჩდება უკვე მეორე კონკრეტული შემთხვევა, როდესაც ის ერთ-ერთი მრევლის სახლში დასახლდა და ამ სახლს თავის საკუთრებად აცხადებს. Და მეორე ძმა, რომელიც ცხოვრობს იმ სახლში, მას ეუბნება, რომ მან უნდა დატოვოს ეს სახლი. Აი ეს საკითხები არის მასთან დაკავშირებული და აჩენს ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს. Მის ქმედებებთან დაკავშირებით. Ამიტომ აქ საპატრიარქოს პოზიცია იქ ვერანაირი ვერ იქნება. Ასეთი საკითხებით უნდა დაინტერესდეს სახელმწიფო, რადგანაც ეს არის საქმე, რომელსაც უნდა იძიებდეს სახელმწიფო. Თუ ჩადენილია დანაშაული, სახელმწიფო უნდა დაინტერესდეს ამ ადამიანის ქმედებით. Მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ აქ ხდება რაღაცა მიზანმიმართული დისკრედიტაცია ისევ ეკლესიის, რადგანაც ამა ნიკოლოზი თავის დროზე წარმოადგენდა საქართველოს საპატრიარქოს და ის ჩვენი დელსახური იყო. Ძალიან გულიმწყდება, რომ მასთან დაკავშირებით ასეთი მოვლენები ვითარდება, მაგრამ მიზეზი მან საკუთარ თავში უნდა ეძებოს, რადგანაც ის თვითონ აძლევს მითითებებს მრევლის წევრებს, რომ ისინი იყვნენ ასეთი დესტრუქციულები და არ დაემორჩილონ კანონს. Ფინანსთა სამინისტროში ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახური გაიხსნა. Დაწესებულების ოფიციალურ წარდგინებას მსოფლიო ბანკის ფინანსური ანგარიშგების რეფორმის ცენტრის უფროსი ჯარედ დეგერი ფინანსთა სამინისტროს, საკანონმდებლო ორგანოსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, სამსახური ბიზნესის გამჭვირვალობის ამაღლებას, კაპიტალური ბაზრების განვითარებას, ფინანსური სექტორის ეფექტიანობის ზრდას, საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებასა და საერთაშორისო დახიარებული პრაქტიკის ის დანერგვას ითვალისწინებს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის დასაწყისი, რომელიც დაარეგულირებს ამ სფეროს, რომელიც ეხება ბუღალტრულ აღრიცხვას, ანგარიშგებას და აუდიტს. შესაბამისად, ეს სამსახური იქნება პასუხისმგებელი ამ სფეროში საერთაშორისო სტანდარტების დანერგვაზე, ასევე ექნება პასუხისმგებლობა აწარმოოს ყველა აუდიტორის და აუდიტორული ფირმის სახელმწიფო რეესტრი, ასევე იმ კომპანიების, რომელსაც აქვს ამის ვალდებულება, მათი ფინანსური და კორპორატიული ანგარიშგების გამოქვეყნება ვებგვერდზე და სხვა ამ საკითხებთან დაკავშირებული საკითხები. მნიშვნელოვანი თხია, რადგან ვესწრებით ახალი დაწესებულების წარდგინებას, ფიქრობ, ეს ინიციატივა ხელს შეუწყობს საქართველოში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას. ფინანსურ სექტორში მოხდება გამჭვირვალობის ხარისხის ამაღლება და, რაც ყველაზე მთავარია, ცენტრი საერთაშორისო სტანდარტებზე დაფუძნებული საზედამხედველო სისტემის დახმარებით იმუშავებს. Европа.
კავშირის ბაზარზე საქართველოდან შავის ზღვის თევზისა და თევზის პროდუქტების შეტანა უკვე შესაძლებელია. აღნიშნულის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა და ევროკავშირის ელჩმა საქართველოში იანოშ ჰერმანმა მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განაცხადეს. როგორც პრეს კონფერენციაზე აღინიშნა, ეს არის საქართველოს მხრიდან გაწეული მნიშვნელოვანი სამუშაოების შედეგი და მიღწეული პროგრესი, რომელიც ქვეყნის ვეტერინარული კონტროლის მთლიანი სისტემის აღიარებას უკავშირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოს შედეგი, რომელიც უკავშირდება საქართველოში ვეტერინარული კონტროლის აღიარებას ამ მიმართულებით. Მინდა განმარტო, რომ ეს არ გულისხმობს ინდივიდუალური საწარმოების ინდივიდუალურ შემოწმებას და დაშვებას, ეს გულისხმობს მთლიანად საქართველოში სისტემის აღიარებას და ეს არის ძალიან დიდი პროგრესის დაფასება. Მე მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში შავი ზღვის ქაფშიას და სხვა თამდევ პროდუქტებს გააჩნია დიდი პოტენციალი ევროკავშირში ბაზარზე წვდომის. უხარული ვარ, რომ დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში ვიმყოფები. Მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა და მნიშვნელოვანი მიღწევებიც უკვე არსებობს. ექსპორტი ევროკავშირის მიმართულებით აუცილებლად გაიზრდება. დღეს განვაცხადეთ ევროკომისიის გადაწყვეტილების შესახებ, რომლითაც თევზის ექსპორტი შესაძლებელი გახდება ევროკავშირის ბაზარზე. საქართველოს ამ მიმართულებით კარგი პოტენციალი აქვს. აღნიშნული გადაწყვეტილება დაეხმარება ქართულ თევზს უფრო პოპულარული გახდეს სხვა ბაზრებზეც. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ევროპის 400 საუკეთესო უმაღლეს სასწავლებელს შორის მოხვდა. ჩამონათვალში სასწავლო დაწესებულებამ 300 მეერთე პოზიცია დაიკავა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი რეგიონში ერთადერთი უნივერსიტეტია, რომელიც ევროპის Times Higher Education-ის მონაცემებით 400 საუკეთესო უმაღლეს სასწავლებელს შორის მოხვდა. აღსანიშნავია, რომ ევროპის 2017 წლის რანჟირებაში 35 ევროპული ქვეყანაა. Ჩასჩან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი შევიდა სოფლიოს 1000 უნივერსიტეტ შორის იყო 800 მე-8 ადგილზე. წელს აი ევროპის უნივერსიტეტების პირველი რეიტინგი გამოქვეყნდა და როგორც თქვით უკვე ეს არის 2016-17 სასწავლო წლის რეიტინგი და ამ ახალ რეიტინგში ჩვენ გვაქვს 301 ადგილი. ეს არის ძალიან დიდი წარმატება და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სტიმული ჩვენი მომავალი სტუდენტებისთვის და პასუხის შეკითხვაზე რატომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. სკოლის კურსდამთავრებულები ატესტატის მიღებას დღეიდან იუსტიციის სახლებსა და სერვისების განვითარების სააგენტოს ფილიალებში შეძლებენ. განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი ათ სამუშაო დღეში უფასოდ გაიცემა. თანხის დამატების შემთხვევაში კი დაჩქარებული წესით მომსახურებაც მოქმედებს. დაინტერესებულ პირებს ატესტატზე განაცხადის შეტანა 31 დეკემბრამდე შეეძლებათ. ეს მოთხოვნა შეიძლება გაკეთდეს წლის ბოლომდე, 31 დეკემბრამდე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ რაღაცა მიზეზით ვერ მოესწრება ატესტატის თაობაზე განაცხადის გაკეთება, მომავალ წელს შესაძლებელი იქნება ასევე გაკეთდეს განაცხადი, ოღონდ დუბლიკატს აიღებენ გამცხადებლები. ასევე იმ შემთხვევაში თუ კი გამცხადებელს სურვილი ექნება, რომ დაჩქარებული წესით აიღოს ეს ატესტატის, მაგალითად იმავე დღეს შესაძლებელი იქნება ეს, უბრალოდ გადასახდელი იქნება გარკვეული საპასური 50 ლარი. მეორე დღეს 40 ლარი და ასე შემდეგ. 10000-ობით აბიტურიენტს თავაზობთ, რომ საქართველოს ყველა რეგიონში არსებულ იუსტიციის სახლებში, სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებში და 55 სოფელში არსებულ საზოგადოებრივ ცენტრში მობრძანდნენ და განაცხადის გაკეთებიდან 1000 სამუშაო დღეს სრულად უფასოდ მიიღონ სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი ატესტატი. დედოფლის წყაროში ქარსაფარი ზოლი გაშენდა. აქცია გაუდაბნოების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაიმართა. პირველ ეტაპზე 25 კილომეტრიან მონაკვეთზე 100 ძირი ხე დაირგო. აქციაში მონაწილეობა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს. ჩვენ გეგმავთ უახლოეს მომავალში, შემდგომიდან უკვე მასიურად დავიწყოთ ანალოგიური ღონისძიებები. ეს იყო ერთგვარი სატესტო ღონისძიება. Სულ ეს არის 25 კილომეტრიანი ზოლი, რომელიც არის განადგურებული. დღეს დავგეთ რამდენიმე ადგილობრივი სახეობის ნერვს. –
Ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ოლიმპიური მოძრაობისთვის, ზოგადად სპორტისთვის, ბუნებრივია ჩვენს არ ჩამოგრჩებით ამ ამბავს, ჩვენ ტრადიციულად ყოველწლიურად ვაკეთებთ მნიშვნელოვან შეჯიბრებებს, მათ შორის გამონაკლისი არც ლევანდელი წელი იქნება. ზეგ მთავარი ღონისძიება გამართება ბათუმში, ჩვენ შემოგვირთება სხვადასხვა თაობის ძალიან ბევრი ადამიანი, იქ ირბენენ არა მარტო მოხალისეები და რბენის მოყვარულები, არამედ ძალიან ცნობილი ადამიანები, მათ შორის ოლიმპიური ჩემპიონები. ეს არის ესე იგი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დღიდან, დაარსების დღიდან, 1948 წელს დაარსდა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი და სიმბოლურად აღნიშნავთ სპორტის დღეს. მიძღვნილია ეს, რომ მოხდეს ოლიმპიზმის პროპაგანდა, ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა და რა თქმა უნდა ეს ჩვენ ქვეყანას პირველ რიგში ჭირდება. Რა არის მარიხუანა და რამდენად საზიანოა მისი მოქმედება ადამიანის ჯანმრთელობისთვის? Ამ საკითხზე არაერთგვაროვანი მოსაზრებები ხშირად ისმის. მცენარის მავნეზე მოქმედებაზე, მოხმარების სიმპტომებსა და უარყოფით ასპექტებზე კი მედიკოსები ხშირად საუბრობენ. Როგორც ცნობილია, მცენარის მოხმარება ფსიქოლოგიური დამოკიდებულების გარდა არაერთ პრობლემას იწვევს. Მოქმედებს თავის ტვინის უჯრედებზე, მეხსიერებაზე, პიროვნების ქცევის ცვლილებასა და შესაძლოა მნიშვნელოვანი კვალიც დაამჩნიოს ადამიანის ფსიქიკას. Калифорнийის უნივერსიტეტის პულმონოლოგი დონალდ ტაშკინი 30 წლის განმავლობაში აკვირდებოდა მარიხუანას გავლენას და ფართომასშტაბურ მაკვლევებმა აჩვენა, რომ მომხმარებლებში ის მთელ რიგ დაავადებას იწვევს. ამ დროს საგრძნობლად მცირდება ყურადღებისა და მოტივაციის კოეფიციენტი. ჩნდება სირთულეების სწავლის პროცესში და მეხსიერების დაქვეითება იწყება. აღსანიშნავია, მცენარე მოქმედებს ტვინის იმ უბანზე, რომელიც პასუხისმგებელია სივრცით ორიენტაციაზე, მეხსიერების გადამუშავებასა და ინფორმაციის შენახვა რეპროდუქციაზე. ტვინის ამ სტრუქტურის, კერძოდ ჰიპოკამპუსის სფეროს დაზიანება შესაძლოა შიზოფრენიის გამომწვევი მიზეზიც გახდეს. მარიხუანა უარყოფითად მოქმედებს არტერიულ წნევასა და პულსზე. Მუდმივი შიმშილის შეგრძნება კი პრობლემას უქმნის საჭმლის მომნელებელ სისტემას. Დროისა და სივრცის შეგრძნების დაკარგვა, აპათია, მოტივაციის ნაკლებობა, ჰალუცინაციები, სასუნთქი გზებისა და არხების დაავადებები, რეპროდუქციულობის პრობლემა და სისხლში ტესტოსტერონის დონის შემცირება. აღსანიშნავია, რომ მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ მყოფ ადამიანებში ხშირია ავტოავარიები, რაც ზოგჯერ ფატალური შედეგით სრულდება. Specialiștii ტუთიერი შეგრძნების საპირისპიროდ ადამიანებს ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვისკენ მოუწოდებენ. Როგორც ამბობენ, ჯანმრთელობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი ჯანმრთელობის გარეშეც არაფერია.